მოგესალმები გვანცა საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. მე აუცილებლად სანამ წარგადგენ უნდა ვთქვა რომ გვანცას ვადევნებდი თვალს TikTok-ზე და ძალიან მომწონდა მისი კონტენტი და რასაც საუბრობს, როგორც საუბრობს და რადაც წარმოგვიდგენს თავის თავს და თავის ინფორმაციას და ისე გამეხარდა რომ მასაც თურმე ჩემი ბლოგი აქვს გამოწერილი და ისიც თვალს ადევნებს ჩემს საქმიანობას და ეხლა ვხვდებით ჩვენ პირველად ერთმანეთს ონლაინ და არც ოფლაინ შევხვედრივართ. მოგესალმები გვანცა. მოგესალმები. მიხარია შენთან შეხვედრა, ეხლა გისმენდი სანამ ჩაგერთვებოდი, სანამ ლაივში შემოვიდოდი შენთან და ეს სარკე რო ახსნე ჩავიხედე, მეც ჩავიხედე სარკეში, სანამ ჩავერთვებოდით. იქ მოვიწესრიგე, ცოტა გავიპრანჭე და ისე ჩავიხედე და მგონია რომ ხო ძალიან საინტერესო თემა არის, ბევრი კუთხით შეიძლება რომ გავშალოთ. ის ადამიანები ვინც ახლა გვიყურებენ, ყველას ვთავაზობ, რომ რაღაცნაირად ჩაგვერთეთ აუცილებლად ამ დისკუსიაში, იმიტომ რომ ხო, ჩვენი მიზანი ეს იყო მირენის თორებში მეც მოკლედ ეს გამოვეხმაურე, ჩავერთე, იმიტომ რომ ძალიან ისეთი საინტერესო იყო და მგონია რომ ბევრი ადამიანისთვის რეზონანსში მოვა ეს თემა. მეც ბევრ კითხვას ვიღებ ხოლმე ამასთან დაკავშირებით, ზოგადად საკუთარი თავის სიყვარული არის, ხუმრობით ვამბობ ხოლმე. რომ მივით ფსიქოლოგიაში რაღაცნაირად ყველა გზა მიდის აქეთ. როცა ვსწავლობ საკუთარი თავის სიყვარულს, მე ყველაფერი თითქოს ლაგდება ცხოვრების ყველა სფეროში და იქ ერთის მხრივ შენ რასაც აკეთებ ახლა და უნდა გითხრა აქვე ძალიან დიდი კომპლიმენტი, იმიტომ რომ მეც ძალიან მომწონხარ. ერთ-ერთი ისეთი ადამიანი ხარ, ვისთვისაც აი ვიზუალურად, ესთეტიურად სულ ხას უსვამ ხოლმე ჩემს ახლობელთან უზიარეთ. კი, და აი ზოგადად დაკავშირში არის ეს ესთეტიკა, თუნდაც ვიზუალი იმასთან ჩვენ შინაგანად ვინ ვართ. რა შემთხვევაში არის დამხმარე, სად შეიძლება იყოს რაღაცა ცუდის მანიშნებელი, ესეც შეიძლება ვთქვათ, რომ უფრო ისეთი სასარგებლო იყოს იმ ადამიანებისთვის, ვინც მოკლედ ისეთი კომპლიმენტებით განებივრებენ გვანცა, რომ მეც მივიღე ძალიან დიდი მადლობა. ჩანს ცალსახად, რომ ძალიან უყვარხარ აუდიტორიას, ალბათ არა მხოლოდ ვიზუალით და არა მხოლოდ შენი ესთეტიკით, რაც ცალსახად მისასალმებელი და დიდი კომპლიმენტების ღირსია და აღნიშვნის ღირსია, არამედ რა თქმა უნდა იმ თემებით, რომელსაც ჩვენთვის პირველ რიგში ვფიქრობ, რომ უფრო ქალბატონებისთვის ალბათ ყოველ შემთხვევაში მე ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა, თუმცა არა მარტო ალბათ ხო დარწმუნებული ვარ. იცი რა არის? ანუ ის საქმეც, რასაც მე ვაკეთებ, რასაკურველია მხოლოდ ტანსაცმლის არჩევით და ერთმანეთთან შეხამებით არ მოიწურება, ესე ვთქვათ, და ის აუცილებლად ჩაცვის ფსიქოლოგიასთან არის კავშირში, ჩვენს ფსიქოლოგიასთან არის კავშირში, იმიტომ რომ ის თუ როგორ გამოვიყურებით, აი რამდენად არის დაკავშირებული მხოლოდ და მხოლოდ იმ სურვილთან, რომ სხვას მოვეწონოთ. აი ძალიან მინდა შენი აზრი ამასთან დაკავშირებით და თან ვკითხულობ თქვენს კომენტარებს, მეგობრებო და აუცილებლად გავაჟღერებ. ერთი, რა თქმა უნდა, არის დაკავშირებული და ზოგადად ჩვენთვის ადამიანებისთვის ჩვენ ვართ სოციალური არსებები, ამაზე ვთანხმდებით და ჩვენთვის მნიშვნელოვანია სხვა ადამიანების აზრი, ის თუ როგორ მიგვიღებენ და ამაში ცუდი არაფერი არ არის. და ხშირად როცა ამას ვეწინააღმდეგებით ხოლმე, აი ხშირად ვამბობ ამასაც, რომ როცა ვამბობ, რომ მე არავის აზრი არ მაინტერესებს, ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი არ არის, ესეც რაღაცას მიუთითებს ხოლმე, იმიტომ რომ ხშირად ესე გაუფასურებით, ვცდილობთ ხოლმე, რომ ის გავაუფერულოთ, რაც რეალურად მნიშვნელოვანია. და თუ დაკვირვებილ ხართ, თან ბოდიში გვანცა აზრი არ გაგიწყდეს, როგორ აცვიათ ხოლმე თან ასეთ ადამიანებს. ეს როგორ არის ტრანსლირებული ჩაცმისასაც, არა? ეს შენ გითხარი უკვე. ანუ შენ ხო შეგიმჩნევია. კი, და აი ეს არის, მეც მქონდა ესეთი პერიოდი და მახსოვს კიდევაც 17 წლის ვიყავი. 17 წლის ასაკში მქონდა ძალიან ინტენსიურად აი ეს მდგომარეობა, რომ მე არავის აზრი არ მაინტერესებს. მე ვარ მნიშვნელოვანი, მე ვიცი რა მჭირდება და რეალურად მე რა თქმა უნდა, ჩემ თავზე მუშაობის შედეგად აღმოვაჩინე, რომ ძალიანაც მაინტერესებდა და ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი გაქცევის მექანიზმი. ანუ იმის თქმა მინდა, კი, იმის თქმა მინდა რომ ეს ცუდი არ არის და ამას ჩვენს თავში არ ვებრძოლოთ, იმიტომ რომ ეს სხვანაირად ვერ გადავრჩებოდით ადამიანები, თავის დროზე ერთად ცხოვრობდით, ჯგუფებად და სხვა ადამიანების აზრი მნიშვნელოვანი. უფრო მეტიც ძალიან შორს რო არ წავიდე, ხო? პატარა ბავშვი როცა ვითარდება ოჯახში, რომ ჩაერთოს იმ რაღაცა სოციუმში, რა სოციუმშიც იბადება, ძალიან მნიშვნელოვანია რომ მიიღონ. შესაბამისად, ესე იწყება ჩვენი განვითარება. უბრალოდ ეს არის აი ამოცანა ზუსტად რომ
ამ პროცესში კონფორმულობას ვეძახით. სხვათა შორის ერთი ძალიან სახალისო ვიდეო ძდებს YouTube-ზე. სიგნალი არის, მოკლედ ექიმის კაბინეტთან ტარდება ეს გათამაშება ექსპერიმენტი. ჩემ პროგრამის მონაწილეებს ხშირად ვაჩვენებ ხოლმე, მოკლედ რაში მდგომარეობს ეს ექსპერიმენტი, კარგად აჩვენებს აი ამ გავლენებს ჩვენზე. მოკლედ ექიმის მოსაცდელში ელოდებიან ადამიანები მიღებას ექიმთან, ყველა არის მსახიობი. მხოლოდ ერთადერთი ადამიანი არის ცდისპირი, ვისაც აკვირდებიან. და სიგნალზე ყველა დგება ფეხზე. ანუ დადგმული არის ერთადერთი ადამიანია, რომელმაც არ იცის რა ხდება და ისიც იწყებს ადგომას რაღაცა პერიოდის მერე, მიუხედავად იმისა, რომ არ იცის რისთვის აკეთებს ამას და რატომ შვება ესე, ხო, რომ სხვა ადამიანების აზრი არის მნიშვნელოვანი და ამ გავლენის ქვეშ ექცევა. ამიტომ ეს მოკლედ არის ბუნებრივი და მთელი განვითარების პროცესი არის ის, რომ კონფორმულობის გავლით ვიპოვოთ ჩვენი თავი და ნელ-ნელა დავიწყოთ მისი აქტუალიზაცია და გული ვარ გაგაწყვეტინო. ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით. ნახე რა მინდა რომ აი სადაც ვართ ახლა იქვე მინდა რომ ცოტა ჩაგეძიო. იყო ესეთი მოსაზრება რომ ჩვენ ცხადია რომ საზოგადოების წევრი ვართ ყველანი აღზრდიდან გამომდინარე საუკუნეების მანძილზე ასე მოვდივართ, გამოქვაბულიდან გამომდინარე თუ რა ქვია პერიოდიდან მოყოლებული ესე მოვდივართ, რომ ჩვენ და ცუდი ამაში არაფერი არ არის, რომ კი ბატონო გვჭირდება რომ ვიყოთ მიღებული, მოწონებული, ასე ვთქვათ, ანუ კარგი გაგებით, ხო, ანუ accepted, აი მიღებული, ხო, ალბათ ანუ ხო, რომ შენ არ გკრამ ხელი და არ გაგაძევონ აი ამ შენი რაღაცა მიკროჯგუფიდან, ასე ვთქვათ, ხო, თუნდაც შენ თვითონ ირჩევდი ამ შენს მიკროჯგუფს. ეს ცალსახარი გეთანხმები და მე მგონი ჩვენი მაყურებელიც ამაში გვეთანხმდება. ასეთი საზოგადოებაში ესეთები ვართ ადამიანები. მაგრამ მე მაქვს ესეთი მოსაზრება, რომ ჩვენ ქალებს განსაკუთრებით გვაქვს აი ცხოველური ინსტინქტამდე დაყვანილი ესეთი მოთხოვნილება, თუ შეიძლება ესე თქვას, რომ ჩვენ შევამკოთ ჩვენი თავი. ნახე, როდესაც რაღაცა, აი შეიძლება ხა ცოტა ისეთი შედარება გამომდის, ძალიან ცუდი, მაგრამ აი კერპთაყვანის მცემლობა როცა იყო, ხო, იმ კერპებს ამკობდნენ, ხო, და აი რაც ადამიანს მოწონს, უყვარს და გონია რომ არის კარგი, იმას რაღაცით ალამაზებს, ხო, ყვავილს უდებს იქ და ეს არის მისთვის, ესე ვთქვათ, პატივისცემის გამოხატვა. ხომ არის ასე, ხო? და დაახლოებით იგივენაირი მოთხოვნილება უჩნდებოდა სულ ქალს, აი მართლა გამოქვაბულში რო ცხოვრობდა მაშინ, რომ რაღაცა თავისი თავი თვის შეემკო და ეს ხომ არ უკავშირდება თუნდაც ამ თავისი სიყვარულს, რომ მე კარგი ვარ, მე ჩემ თავს ვამკობ და თუნდაც აი ამ პროცესით, ანუ ის კი არა რომ შემდეგ რა მოხდება ამ ისეთი შემკობილი თუ მოვეწონები, არამედ აი ამ პროცესით ვიღებ სიამოვნებას, რომ მე რაღაცას ვიკეთებ, რაღაცას ოდნავ ვივარცხნი, თავზე ჩამოვიცვამ რაღაცას სამკაულს, ხო, როდიდან მოდის სამკაულის ისტორია ალბათ, ხო, ვიცით ყველა. და ეს უფრო აქეთაც ხომ არ უკავშირდება ეს გაპრანჭვა თუ რაც მოწესრიგება თუ აი ქალის ეს მოთხოვნილება რა. რა კარგი მოიყვანე. კი, ანუ რეალურად ქალებს ეს რაღაცნაირად გვაქვს, რომ გვინდა ჩვენს თავზე ვიზრუნოთ და აქ რა არის და ალბათ ჩვენს ადამიანების განვითარებასთან ერთად მაშინაც აქტუალური იყო რაღაცნაირად და დღევანდელობასთანაც მაგით შეგვიძლია რომ გავაბათ პარალელი საწყის ეტაპზე შეიძლება ამას ვაკეთებდე იმისთვის რომ სხვას მოვაწონო თავი, იმიტომ რომ ესე გადავრჩები, ესე და იმისთვის რომ იმ სოციუმმა მიმიღოს მოკლედ და რაღაცნაირად ჩართული ვიყო. მაგრამ ეს საიდან მომდინარეობს, ნახე, ეს მოდის ჩვენი შიშიდან. რომ უნდა გადავრჩე, ისე ვერ გადავრჩევი ფიზიკურად, ხო? მაგრამ განვითარებასთან ერთად რა ხდება, ეს ამ შიშების მიღმა ცხოვრებას ვიწყებთ. ანუ ის კი აღარ არის მნიშვნელოვანი სხვა რასი ფიქრებს მოვეწონები. ამას ვაკეთებ იმისთვის, რომ მე მსიამოვნებს და ჩემი თავის გამოხატვას ვცდილობ. და სხვათა შორის ალბათ ეხლა სხვადასხვა სპეციალისტი რო დავსვათ, ყველას თავისი აზრი ექნება და მეც როცა ამ აზრს ვავითარებ, მე უფრო ვარ ჰუმანისტური დაჯერების ადამიანი, ანუ რას ნიშნავს? მე მჯერა რომ ადამიანები იბადებიან იმისთვის და თითოეულ ადამიანს გააჩნია ეს მისწრაფება, რომ თავისი შინაგანი პოტენციალი გამოავლინოს, ანუ საკუთარი თავის აქტუალიზაცია გააკეთოს, ხო? კი, საკუთარი თავი იპოვოს და გამოხატოს. შესაბამისად, როცა ამ გზას ადგახარ, ამას გააკეთებ
პირველ რიგში შინაგანი სამუშაო არის, რა თქმა უნდა ეს, მაგრამ შემდეგ როცა რაც უფრო მეტად უახლოვდები შენ თავს, ეს გინდა რომ გარეთაც გამოვიდეს და მათ შორის ვიზუალის სახით შეიძლება იყოს ანსაცმლის სახით რაღაცებს ამბობ, აი მომწონს სიამოვნებს და მათ შორის ნახე, აი ესთეტიკა რატო ვახსენე, რომ ესთეტიური მოთხოვნილებაც აქვს ადამიანს, ხომ? რატომ გსიამოვნებს, არ ვიცი, კლასიკური მუსიკის მოსმენა, თუმცა თუ არ გსიამოვნებთ, ამაშიც ცუდი არაფერი არ არის, ეს არ ნიშნავს რაღაცას, მაგრამ აი რაღაცა ხელოვნების ნიმუშებით ტკბობა, მუსიკის მოსმენა. თავის პოვნა რო ახსენე, ამის ნაწილი ხო, თუ არ მოგწონს, შენ არანაირად ვალდებული არ ხარ, ხო? ის მოისმინო, ანუ შენ უნდა იპოვო ის, რაც იგივე ესთეტიკას ალბათ ეხმიანება, ხო შენსას? კი და ერთის მხრივ ესე მგონია რომ რაღაცა კუთხით ჩვენი სულიერი მოთხოვნილებაც არის რა, ანუ ერთია რომ რა მაცვია და მეორე არის ამაში როგორ გრძნობ ჩემს თავს, ხო, როგორ გამოვხატავ ჩემს თავს. ამიტომ ესე შეიძლება შევხედოთ ორი კუთხით, ხო? ამას შეიძლება ვაკეთებდე იმისთვის, რომ სხვა ადამიანებს მოვაწონო თავი და ამაშიც ცუდი არაფერი არ არის. უბრალოდ ეს უნდა ვაღიარო და ეხლა ნახეთ, ხო გითხარ გულწრფელად ვამბობ, რომ მოვედი შეხვედრაზე, იმისთვის ვიცოდი რომ ალბათ ბევრი ადამიანი ჩაგვერთვებოდა, რაღაცა პირველად ხვდებით მე და შენ ერთმანეთს სარკეში ჩავიხედეთ, თმა დავივარცხნე, რაღაცა ცოტა მაკიაჟი შევისწორი, ხო მოვემზადი ამისთვის, იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია რას იფიქრებს ხალხი, იმიტომ რომ სოციუმის წევრი ვარ. და მეორე საფეხური არის კიდე უფრო სიღრმისეული, როგორ გამოვხატავ ის, რომ მე ახლა რაღაცნაირად ეს ფერი მაცვია. შეიძლება რაღაცას ამბობდეს ჩემს ხასიათზე, ჩემს გემოვნებაზე, ხო? კომფორტულად გრძნობ თავს, იმიტომ რომ საღამოა რაღაცა სახლში ვარ და ცოტა თავისუფლად მაცვია. ანუ მოკლედ ერთი ასპექტი არის, რას იფიქრებენ სხვები ჩემზე და მეორე არის როგორ გამოვხატავ ამით ჩემს თავს. და რომელი გადაწონის, თუ პირველი უფრო გადაწონის, ხო? აი მაგალითად ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანი თუა სხვები რას იფიქრებენ, აქ ალბათ ღირს რომ დავფიქრდე რაღაცები გადავაფასო. ეს გადაწოდვა, ნახე რა კარგ რამემდე მივედი ახლა მე თვითონ, ან ერთ, ან მეორე პინაზე გადაწოდვა, უკვე ცოტა არაჯანსაღია. ესე ვიტყოდი ალბათ ერთ მხარეს აი სხვები რას იფიქრებენ აქეთ მხარეს როცა არის გადაწონილი ეს შეიძლება მიანიშნებდეს გარეთ ხარ მეტად ორიენტირებული ვიდრე საკუთარ თავზე და პროცესი არის მოკლედ რაც უნდა გავიაროთ როცა მეტად ხარ ორიენტირებული შენს თავზე გარემოს აი თუნდაც ნახე მე შეიძლება რაღაცა მაცვია მაგრამ ეს არ არის მოწყონებული ხო, ან პირიქით, ჩემი არ არის, მაგრამ სხვებს მოწონთ, მაგრამ ჩემი არ არის. ან პირიქით, ნახე, მე ვიპოვე რაღაცა ჩემი, კომფორტულად გრძნობ თავს, მაგრამ არ ვიცი, სადღაც მივდივარ, შეიძლება მაინც და მაინც იქ არ იყოს ეს მოწონებული. ამიტომ საით გადაწონის უფრო მეტად კარგი, ანუ ესე ვიტყოდი, რომ შენ თავთან კომფორტულად როცა ხარ და ამას გამოხატავ, მე რაღაცნაირად სხვა ადამიანებისთვისაც მისაღები ხდები. ამიტომ არის ალბათ მოცანა, რომ შენი მოძებნო და ეს არ იყოს თავს მოხვეული, იმიტომ რომ დღეს სოციალურ მედიაში ძალიან რთულია, ხო? ძალიან ბევრ ადამიანს უყურებთ, იმას ის უხდება, მეც მინდა მიხდებოდეს, მე არ მიხდება, რა შეიძლება მე შედარებას ვიწყებთ, ესეც ძალიან ისეთი მომენტია. ხა ძალიან კარგი რამე დაგვიწერა, რა თქმა უნდა, მაინტერესებს სხვისი აზრი, მაგრამ გავლენას ნაკლებად ახდენს. ძალიან კარგი, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგი არის ნინიკა თქვენი ესეთი მიდგომა, თუმცა ჩვენ დაუნებურად მაინც გვინდა თუ არ გვინდა რაღაც გავლენების ქვეშ ვექცევით, ხო? ანუ მაინც არა ვართ ხო განყენებული რაღაც მწირებივით არ ვცხოვრობთ, მიგვინდა თუ არ გვინდა, ჩვენზე მაინც ზემოქმედებს, თუმცა თუ არის ბალანსი ჩემი გადმოსახედიდან, არა მარტო ჩაცმულობის თვალსაზრისით, აი ეს ბალანსი შენ რას თქვი, რომ არც ჩემი თავი გადაწონის დიდად, აი ამ საკუთარი თავის ამოცნობის და გამოხატვის ნაწილში, ხო? იმიტომ რომ ამ დროს ცოტა შეიძლება ძალიან ექსცენტრული გამოჩნდეს ვინმე, შეიძლება ძალიან აი რაღაცა ცოტა არა ნორმალური, ანუ არასტანდარტული გამოდის, ხო? და მეორე მხრივ, როდესაც მხოლოდ საზოგადოებისთვის მოწონებაზე თავის მოწონებაზე ვფიქრობ, აქაც რა თქმა უნდა არ არის ჯანსაღად საქმე, ესე ვთქვათ, ხო? და შენ ძალიან კარგი ვიდეო გქონდა ზუსტად ამ თემას შეიძლება ეხმიანებოდეს, რა ხდება, როდესაც სულ ვცდილობთ, რომ იმ საზოგადოებას მოვაწონთ, ეს ხო, ჩაცმა არის ერთ-ერთი ასპექტი, ხო? შენც ალბათ დამეთანხმები, რომ პიროვნული განვითარების და პიროვნული ზრდის ერთ-ერთი ასპექტია, ასე ვთქვათ, საკუთარი სტილის მოძებნა და ამ საკუთარი თავის პოვნა
უკაცრავად ქარი ამოვარდი ხომში ჩემ მცენარეს აქცია. ანუ ასეთი დამებნა ეხლა რას ვამბობდი, ანუ როდესაც ყოველთვის ხვის სამებელ პოზიციაში ხარ, თუნდაც ამ ინსტრუმენტით და არა მხოლოდ რასაკვირველია ჩაცმის თვალსაზრისით, რა ხდება და დიდხანს გავძლებთ თუ არა ამ პოზიციაში? ამ დროს ხდება ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც, რაც კარგია რომ დავინახოთ და გავაცნობიეროთ. ერთი ის, რომ როცა სხვის აზრს უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს ვიდრე ჩემს საკუთარს, აქ რაღაცა დაჯერება მაქვს დანაკლისი საკუთარ თავთან მიმართებაში. ან არ ვარ საკმარისად კარგი, ისეთი როგორიც ვარ, ანუ რაღაც მჭირდება იმისთვის, რომ დავიმსახურო სხვების აღიარება და სიყვარული. ეს შეიძლება მოდიოდეს. თქმა უნდა, ყველაფერი მოდის ბავშვობიდან. როგორც ვამბობთ ხოლმე, ხო, ან ბავშვობა არის ეს საწყისი ძალიან ბევრი რაღაცის, ცოტა კომპლექსურად რო შევხედოთ, ჯერ კიდე აი საკუთარი თავის კითხვას მოვკარი თავი, როგორ შეიძლება მივხვდეთო და ესეც ვთქვათ, საკუთარი თავის სიყვარულს როგორ შეიძლება რომ მივხვდე, მაგრამ აი ძალიან ხშირად საკუთარი თავის სხვებთან შედარება იწყება სკოლის პერიოდში. აი ეს ყველაზე ისეთი მაგალითი რომ მოვიტანე. ყველაზე დიდი ტრიგერი პერიოდი არის ესე თქვა. წავედი სკოლაში. შეიმისთვის. ხო, ჯერ მინდა რომ რაღაცნაირად გავერკვიო ეს თანატოლებში თავი დავიმკვიდრო. უკვე იწყება რაღაცნაირად არ ვარ ბოლომდე თავდაჯერებული და ამ დროს მოდის რა ძალიან დიდი შედარება ისედაც გარემოსგან. მე ვადარებ სხვებს უკვე ისედაც ჩემს თავს სკოლაში დავიწყე, იქ ვიღაცა გამოჩდება ხოლმე, აი ხომ არიან ძალიან აქტიური არის, ვიღაცას კარგად გამოსდის ცეკვა, ვიღაცა კარგად არ ვიცი სწავლობს ქართულს თუ მათემატიკას და მე ისედაც ვედრები, ის მათემატიკას რო კარგად სწავლობს, ის ედრება ვინც კარგად ცეკვავს, კარგად რო ცეკვავს იმას ეფიქრება რომ აი მე რო ეხლა ის მათემატიკა არ ვიცი კარგად, ანუ ყველა ერთმანეთს ედრება. ისედაც შინაგანად და ეხლა რასაკეთებს საზოგადოება? ამატებს აძლიერებს აი ამ შედარებას. ხო, იქ მასწავლებელი გამოარჩევს ხოლმე ვიღაცას კლასში, იქ მშობელი ეუბნება რომ რა გჭირს კაცო, ის რო კარგად სწავლობს მათემატიკას, შენ რა დაგემართა და უნიკალურობის, კი, იმისი შვილი, იმან ლექსიით ის, იმან რა იცის, მე მშობლებიც როცა საუბრობენ ხოლმე ერთმანეთს, ხშირად ამით საუბრობენ, რომ ჩემი შვილი ამას აკეთებს, აბა შენი რას აკეთებ და ჯიპში შედიან, შევდივართ ხოლმე, ანუ ყველა წოდავთ. კი, ამ ხის მგებლობასაც იდებს შვილი რომ ესე იგი ისიც უნდა შეძლოს, ისიც უნდა შეძლოს და მოკლედ ძალიან დიდი ტვირთი დაედება ხოლმე რაღაცნაირად ამ პერიოდში ბავშვს, რაც იწყებს განაპირობებს იმას, რომ უნიკალურობის დაკარგვას ვიწყებთ. ჩვენი უნიკალურობის, ანუ ნაცვლად იმისა, რომ დავიწყო აღმოჩენა, მე ვინ ვარ, რა შემიძლია, რა გამომდის, ამის მაგრამ ვიტყვებთან შედარებას. და პირველი ნაბიჯია ჩვენი უნიკალურობის დაკარგვის გზაზე ზუსტად ეს და თან ნახე რა არის ამაში სახიფათო, ხომ? არასდროს არ გექნება სხვა, რაც არ უნდა შეედარო, ყოველთვის გამოჩნდება ვიღაცა, ვინც ხან შენზე მაღალია, ხან შენზე კარგად მათემატიკა გამოდის, შენზე გრძელი თმები აქვს თუ შენზე მოკლე აქვს, რაღაცა ყოველთვის ექნება შენზე ცოტათი მეტი. როცა ამ მდგომარეობიდან გამოდიხარ. აინშტაინს აქვს ეგეთი გამონათქვამი, ძალიან მიყვარს, ოღონდ აღარ მახსოვს, მაგრამ კონტექსტს მოვყვები. შენ თუ შეადარებ თევზს ფრინველს ფრენაში, ყოველთვის ეგონება რომ სულელია და იმას ცურვა გამოსდის კარგად, იმას ფრენა გამოსდის. ანუ ეს პერიოდი არის იმისთვის რომ აღმოვაჩინო ჩემი უნიკალურობა და ამის ნაცვლად მე რო თევზი ვარ, ჩიტთან ვიწყებ შედარებას, ის ირემს შევედრების სირბილით და ეს მერე გაგრძელდა, თან ეს ოცმედია მეხმარება იმით, რომ რაღაცა შემომთავაზებს, აგერ ინსტაგრამი ჩავრთე, რაღაცა ინფლუენსერი ვნახე, ესეთი ბედნიერი ცხოვრება აქვს, მეც მინდა რომ მქონდეს, მეც მინდა რომ ესე გამოვიყურო. იმის იქით რა ხდება ეს ხო არ ვიცი, მაგრამ ამ დანაკლისიდან გამოვდივარ, რომ მე როგორიც ვარ, ეს საკმარისი არ არის და სადღაც ხდება რაღაც უკეთესი. და შესაბამისად მგონია რომ და ამას ალბათ შენ უფრო კარგად იტყვი. ეს გადაითარგმნება ხოლმე მერე ჩაცმაშიც, გამოხატულებაშიც, ხო? იმიტომ რომ ის მომწონს რას აკეთებს, მინდა რომ ისე
ჩავიცვა და ის არ არის ჩემი, ის არის იმის, თქვა. ზუსტად, აი ვერ გადაითარგმნება ხოლმე თან კარგად ამაში არის საქმე, რომ გადავდივართ ხოლმე არა, აი ზუსტად ძალიან კარგი რაღაც თქვი, რომ საკუთარი თავის ძიება არის, აი თავი და თავი ყველაფერს ალბათ ხო, იმიტომ რომ თუნდაც ხა ჩემთან, როდესაც ძალიან მარტივი დაკვეთით, სტილის შერჩევა, თითქოს მარტივი დაკვეთა გამოდის ხო, რომ აი რაღაცა ზედა ამ შარვალთან რა ზედა ჩავიცვა, მე აღმოჩნდება ხოლმე რომ ვიქექებით შიგნით და ვნახულობთ ჩვენ რეალურად ვინ ვართ, როგორია ჩვენი შინაგანი ხმა, იმიტომ რომ თუნდაც აი ამ ჩაცმის კუთხით თუ შევხედავთ, იმხელა ხმაურია ჩვენ სირგვლივ, რომ ჩვენი შინაგანი ხმა არის ჩაჩუმებული. გუშინ მანქანით მოვდიოდი და პატარა ესეთი ექსპერიმენტივით იდეა მომივიდა და ჩავწერე დაბალ ხმაზე, იმიტომ რომ ქალებს უთქვამთ ჩემთვის, რომ მე არა მაქვს გემოვნება და მე არ ვიცი ჩემი შინაგანი ხმა არაფერს არ მეუბნება საერთოდ. და ხმაური, როდესაც არის მანქანაში შუშებია ჩამოწეული, წარმოიდგინე და მუსიკა არის ჩართული და მე რაღაცას ვამბობ კამერაში და არაფერი არ ისმის, საერთოდ არაფერი არ ისმის. მაგრამ როგორც კი შუშებს ავწევ და ხმას მუსიკას გამოვურთავ, მე ხმას არ ვუწევ, მაგრამ ისმის კარგად, ხო? რასამსაც ჩვენ შევძლებთ, რომ ეს ხმაური რა ჩვენ გარშემო არის, თუნდაც რაღაც ინფლუენსის სახით რაც შენ ახსენე, თუნდაც იმ სოციუმის სახით რაც შენ ახსენე, თუ ჩვენ ჩაცმაზე გადავალთ და მე ამ თემას მაინც ჩამოვქვეითდები აქეთკენ, იმ მოდის ტენდენციების, იმ რაღაცა დიდი სარეკლამო კამპანიების და მარკეტინგული რაღაცა დიდი მექანიზმების გავლენით ეს ყველაფერი ხმაურს ქმნის ჩვენ სივრგლივ და არ გვესმის ჩვენი შინაგანი ხმა. და რეალურად მე გამოდის ისე რომ უნდა მივბაძო ანიმას, იმიტომ რომ ის უფრო კარგია, ის ჩემზე უკეთესად ცხოვრობს, ჩემზე კარგი მეუღლე ყავს, პირობითად ვამბობ და ჩემზე კარგი ოჯახი და სამსახური აქვს და ალბათ მეც რომ მის გვერდით თავი ვიგრძნო კარგად, მეც მასავით ან უნდა ვშოპინგობდე, ან უნდა მეცვას, და თან რეალურად ხა რაც არ უნდა სიღრმისეულად გვინდოდეს ჩვენ მივბაძოთ ადამიანს, ან გავხდეთ უფრო თავდაჯერებული, ან უფრო მეტად ღრმა თემებში თუ ჩავალთ, მაინც პირველი ტრაფარეტული არის ხოლმე ჩვენი ჩაცმის თვალსაზრისით მიმგვანება ვინმეზე რა, ანუ გვინდა თუ არ გვინდა, ძალიან ხშირად ვუშვებთ ხოლმე ამ შეცდომას და როდესაც ჩვენ ვიპოვით აი შინაგან ხმას, თურმე ის გვეუბნება რა მოსწონს, ხო, რა უნდა, როგორი არის მისი როგორც შენ თქვი, შეიძლება მისი ესთეტიკა სულ არ არის ის რაღაცა კლასიკური, ან ის რაღაცა მოდური, ხო, სულ სხვა რამეა და რამხელა ბედნიერების მომცემია ხალხო ამის აღმოჩენა და მისი მიყოლა. ეს კიდე ცალკე ალბათ, რა ვიცი, ცალკე საუბრის თემა არის და არ ვიცი, მე მინდოდა რომ შენთვისაც მეთხოვა და თავიდან გამოგჩა ჩვენ ვახსენოთ რაღაცა პატარა სავარჯიშოს, ან რამე აქტივობას ხომ არ შემოგთავაზებდი ამ თვალსაზრისით, რომ რაღაცა გავივარჯიშოთ, თუნდაც შინაგანი ხმის აღმოჩენით, თუნდაც თვითრწმენის ან თვითსიყვარულის გაძლიერებით. აი, არ ვიცი, რასაც შენ უფრო მეტად ჩათვლის საჭიროდ, რომ შეიძლება დღეს გავაკეთოთ. კი, ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ, ჩვენ რომ საუბრობდით, რამდენიმე კითხვა ჩამოვწერე, ჩავინიშნე და კი ბატონო, შეიძლება დავსვათ იმისთვის, რომ მივხვდეთ და ზოგადად მოდი ეხლა ვინც გვიყურებს, ჯერ პირდაპირ ვკითხოთ, როცა საუბრობთ საკუთარი თავის სიყვარულზე, რამდენად ფიქრობთ, რომ გიყვარს შენი თავი, ახლა რო აფასებ და ისე როგორც გესმის საკუთარი თავის სიყვარული. 5 იყოს მაქსიმუმ, აი ძალიან მიყვარს ჩემი თავი, ისე როგორც მესმის, რომ საკუთარი თავის სიყვარული არის და 1 არის, რომ საერთოდ არ მიყვარს. და 1-2 წუთიანი უკავშირი რომ მოგცეთ, თუ შეიძლება კომენტარში დაგვიწერეთ, როგორ აფასებთ ამ ეტაპზე 1-დან 5-მდე. ჯერჯერობით არ განმარტავ, ხო რას ნიშნავს საკუთარი არ განმარტავ, როგორც რომ ყველა სხვადასხვანაირად გესმის. აი როგორც გესმით, თქვენ ეხლანდელ წარმოდგენაში საკუთარი თავის სიყვარული. ხო, ის ძალიან კარგი იქნება და აი სამიანები წამოვიდა ორიანებს ხედავ. ხო, აი დააკვირდით, როგორც არ უნდა გესმოდეთ, იმიტომ რომ ყველას ჩვენებურად გვესმის საკუთარი თავის სიყვარული და მე აი მირენთან ერთად გაგიზიარებთ რამდენიმე მარტივ კითხვას, უბრალოდ რეფლექსიისთვის, რაზე პასუხით შეიძლება გასცეთ და ამან ცოტათი მეტად დაგაფიქროთ და მიგახვედროთ, რამდენად გვიყვარს თუ არ გვიყვარს ჩვენი თავი, იმიტომ რომ საკუთარი თავის სიყვარული არის მდგომარეობა, არის შინაგანი მდგომარეობა და საინტერესო რა არის ნახე, ჩვენ ამით დავიბადეთ. ანუ რო დაიბადე, ხარ სიყვარულის ენერგია და მერე
ემატება რაღაცეები, აი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ სოციუმში ვართ, გარემოში და მე ეს იმალება. აი რო წარმოიდგინო აქ არის და ეს რაღაცები დაედო. იქ გითხრეს რომ ეს შეიძლება, ეს არ შეიძლება, სირცხვილია, იქ დანაშაულის გრძნობა გაგიჩნდა, იქ სირცხვილი, იქ დაიჯერე რომ არ ხარ საკმარისად კარგი რომ გადარჩე რაღაცები უნდა გააკეთო და მოკლედ ეს პროცესები დაგემატა. და ამ პროცესში მთელი ჩვენი ამოცანა რაც არის რომ რამე კი არ უნდა შეცვალო შენ ისედაც კარგი ხარ და აქ ხარ ეს რაღაცები უნდა მოუხსნათ და ეს რაღაცა რომ მოუხსნათ უნდა გავაცნობიეროთ უბრალოდ ზედმეტი გზაში რა დამემატა რომ დაუბრუნდე აი ამ სიყვარულის მდგომარეობას და პირველი კითხვა ეხლა ვხედავ ქულებიც მოგწერეს ხუთიანებიც გვაქვს სამიანებიც ოთხიანებიც სამიანებიც გვაქვს მინუსებიც და ნესი მიხვდება. ეხლა პირველი კითხვა ნესი შენ გეძღნება, იმიტომ რომ ნახე 1-დან 5-მდე თქო და -2 დაწერა. ეს უკვე რაღაცას ამბობს. და რას ამბობს ეხლავე ვიტყვი. რამდენად პატიობ საკუთარ თავ შეცდომებს. აი რაღაცა შეგეშალა და რამდენად პატიობ. ძალიან მარტივად. პატიობთ. ამაზე დაფიქრდით. ეხლა ვინც გვისმენთ და მიხვდებით ალბათ, რას ნიშნავს, როცა პატიობ და როცა ვერ პატიობ. ძალიან ხშირად ესეც იმიტომ, რომ სადღაც რაღაცები დავიჯერეთ, შეცდომებს არ პატიობთ ხოლმე და ეს ანიშნებს იმას, მიუთითებს, რამდენად მიყვარს თუ არ მიყვარს ჩემი თავი, იმიტომ რომ რაღაცა რო გავაკეთე, ამას მნიშვნელობას ვანიჭებ, რომ მე ცუდი ვარ. იმიტომ რომ როგორც წესი, აი 3-6 წლამდე პერიოდში ხდება ხოლმე ეს, რომ ბავშვს აქვს ის განცდა და მე რასაც ვაკეთებ, ეგ ვარ. და შესაბამისად შენიშნავს რომ ვაძლევთ ხოლმე რატომ არის აქ მნიშვნელოვანი სიფრთხილის გამოჩენა და სიფრთხილეში გულისხმობ იმას რომ ქცევა არის ცუდი მაგრამ შენ კარგი ხარ ქცევაზე უკვე კავშირს ვაძლევთ მაგრამ თვითონ თავის განცდა რო გქონდეს ხო აი ერთი ამას შეიძლება რომ დააკვირდე რამდენად შეგიძლია რომ თქვა არა და ამის გამო არ გქონდეს დანაშაულის შეგრძნება პირველ კითხვაზე ჯერ არ ვამბობთ ხო როგორი კარგია ცუდია თუ უკვე ეს თქვენთვის გაეცით პასუხი ეს ყველა კითხვა არის დაკავშირებული საკუთარი თავის სიყვარულთან დადებითის შემთხვევაში ეს მიუთითებს რომ მიყვარს სიყვარულის პოლუსება ამას გეკითხებოდი გასაკეთებია თუ ვამბობ რომ არა ეს შეიძლება მიუთითებდეს რომ ცოტა დანაკლისი მაქვს და რაღაცა კუთხით სამუშაოა ანუ რამდენად პატიობ ჩემს თავს შეცდომებს თუ არ პატიობ ეს უკვე მეორე კითხვა გვაქვს მეორე კითხვა არის რამდენად შემიძლია არას თქმა ანუ თხოვენ რაღაცას და რამდენად ვამბობ არას ძალიან ხშირად ადამიანებს უჭირთ არას თქმა, იმიტომ რომ დანაშაულის განცდა მაქვს. ახლა ვიღაცამ რაღაცა მთხოვა და უარი როგორ უთხრა, მეგობარმა, ოჯახის წევრმა. ანუ ეს არის ხოლმე დაკავშირებული რაღაცა ჯანსაღ საზღვრებთან მათ შორის, რამდენად შემიძლია და დააკვირდით. არას რამდენად ადვილად ამბობთ თუ არ ამბობთ. და ესეც თქვენთვის მოინიშნეთ. მირენ, მე მგონი ლაივზე გვეკითხებიან და როგორ არის მე არ აუცილებლად შევინახავ, რა თქმა უნდა, აუცილებლად შევინახავ. ჩვენ არ ვართ მაყურებადობის რაღაცა ისინი მონადირეები, აუცილებლად შევინახავ, იმიტომ რომ ყველა სასარგებლო ლაივი დევს ჩემთან. ოკეი. ანუ არას თქმა არის პირდაპირ დაკავშირებული საკუთარი თავის სიყვარულთან და ვინც გაეცით პასუხი რომ არა და გიჭირთ არას თქმა როცა მიჭირს, ესე იგი კის თქმა არ ვიცი საკუთარი თავისთვის. ხო? ანუ ძალიან ისეთი თემა არის და ჩვენი აი ძალიან მithumetes ხა მე ასაკით ბევრად დიდი ვარ შენზე შესაბამისად ჩვენი აღზრდის მეთოდებიც კიდე ცოტა სხვანაირი იყო და აბსოლუტურად სხვა რამესთან ასოცირდებოდა თუნდაც საკუთარი თავის სიყვარული ხო იქ რატომღაც ძალიან დიდი ხანი მეგონა რომ ეს იყო ეგოიზმი და ძალიან დიდ ხანს მეგონა რომ მე ვარ ეგოისტი თუ იგივე არას ვეტყვი ვინმეს თუ ანუ ხო ხვდები რა გულწრფობ თუ საკუთარ თავს გინდა რომ რამე კარგი გაუკეთო და გიყვას შენი თავი ხაც მეგონა რომ ძალიან დიდი ხანი სხვათა შორის ბავშვობაზე არ მაქვს საუბარი რომ ეს არ იყო ჯანსაღი აქედან გამომდინარე მე მგონია რომ პლუს ხასიათის ტიპზეც არის ეს ალბათ არა ნახე ის რომ მე ეს მგონი აი დანაშაულის გრძნობა მაგიტო ვახსენე თუ ჩავიდოით ახლა აი რო გქონდეს ინდივიდუალური საუბარი და თუ ჩავალთ და ძალიან ხშირად გვიმუშავია ხოლმე აი ამ კუთხით და მათ შორის აი ჩაცმასთან დაკავშირებით შეიძლება საინტერესო იყოს შენთვის უთქვამთ ხოლმე ჩემთან აი როცა ვმუშაობთ იცი რა აი ჩემ შვილებს მეუღლეს თუნდაც ყველაფერს უყიდი ჩემთვის მენანება ეს ასაცმელში ჩემი number 1 პრობლემა რომელსაც კავშირშია ხალებში აი ეს არის კავშირში არის ამასთან ანუ ჩემს თავზე ზრუნვა ეგოიზმი არის და ეს ცუდია და დანაშაული
ვანცა გაიჭედა შენი ხმა სამწუხაროდ ძალიან საინტერესო ადგილას. ყველა წინდედება საინტერესოა, რასაც ამბობს ეს გოგო და გონია რომ ჩემს გულში ზის და ისეთ რაღაცებს გვესაუბრება. ახლა ზუსტად აბსოლუტურად პარალელს ვავლებ ჩემს სფეროსთან. ყველაფერს ასაც გვანცა გვიზიარებს. უბრალოდ ვთხოვ რომ გადატვირთოს ან ხელახლა შემოვიდეს, დანარჩენებს თუ გესმით, ჩემი ხმაც ხომ არ გაიჭედა მეგობრებო. უბრალოდ დამიდასტუროთ. მე მგონი კვლავ შემოგვიერთდება. ისმის ხო ძალიან კარგი, დიდი მადლობა. ვანცა იმედია რომ ჩვენთან შეძელი და დაბრუნება ვერა. სამწუხაროდ კი ხო ძალიან კარგი თორე კინაღა მეტირა ჯაგრაშუკი რა ხოდა ტელეფონით მობილურ ინტერნეტზე გადმოვედი და იმედია არ იქნება ხარვეზი ძალიან კარგი ხარისხით ჩანხარ ხო ან თუ იქნება ხარვეზი მაპატიეთ იმიტომ რომ არ ვიცი რა მოხდა აგერ ჩაბნელდა ყველაფერი მე სანამ გავაგრძელებთ თემას აუცილებლად ვიტყვი ერთ რამეს იმის გამო რომ ლაივის ხარისხი ტექნიკურად არ არის ხოლმე კარგი მე და ჩემმა გუნდმა გადავწყვიტეთ რომ გავაკეთოთ პოდკასტების სერია და ხა მინდა ვისარგებლოს ამ შემთხვევით და აუცილებლად ჩამოგართვა პირობა რომ იქნები იქ სტუმარი და ამ თემებს გავშლით და კარგი ხარისხით დამონტაჟებულად კარგი ხმით და კარგი ვიზუალით შევთავაზებთ ჩვენს მაყურებელს სიამოვნებით და აუცილებლად გავა დანაშაულის გრძნობაზე ვლაპარაკობდი, მე მგონი მან გავიწი. ხო, ანუ კომპლექსური თემა, ეხლა არ მინდა ესე ცოტა ზედაპირულად ვილაპარაკო, მაგრამ რაღაცნაირად კონტექსტი რო შევქმნა, ხშირად გონია ხოლმე რომ ეს არის ჯანსაღი, მე თუ არ ვფიქრობ ჩემს თავზე და სხვა ადამიანებზე ვარ ორიენტირებული და არა, მინდა რომ შემოგთავაზოთ დიდი კითხვის ნიშანი დასვათ აქ, რატომ ნახე? ერთადერთი ადამიანი, ვიზეც ხარ პასუხისმგებელი, ხარ შენ თვითონ. ხო? იმისთვის რომ დაიბადე, რა გზა უნდა გაიარო, როგორ უნდა რეალისტე, რა მოიტანო ამ სამყაროში. შენზე გაქვს მხოლოდ პირდაპირი გავლენა. მათ შორის შვილები არიან ისინი, ვიზეც ძალიან ხშირად მშობლები მეუბნებიან ხოლმე, რომ მიზანი რა არის, აი მიზნებზე როცა ვმუშაობ, ჩემი შვილი მინდა იყოს ბედნიერი. ეს მშობლის მიზანი ვერ იქნება, რატომ შვილის ბედნიერება თვითონ შვილმა უნდა აირჩიოს, ხო? ეს მისი არჩევანია. მე რა შემიძლია გავაკეთო არის რომ გარემო შეუქმნა, დავეხმარო, გაიგოს, გააცნობიეროს, აარჩიოს, ხომ? თორემ მისი ბედნიერება ჩემი მიზანი ვერ იქნება. ამიტომ საკუთარ თავზე ორიენტაცია მოითხოვს ჯანსაღ ეგოიზმსაც და ეგო არ არის ჩვენი რაღაცა ცუდი ასპექტი პირიქით. რაც გვეხმარება ჩვენ თავის წარმოჩენაში, რეალიზაციაში არის ზუსტად ეგო. მე თუ პიროვნული განვითარების მაღალ საფეხურებზე მიდიხარ, ეგო არის ხოლმე, რაც მე რისგანაც უნდა გათავისუფლდე, მაგრამ ჯერ უნდა გააძლიერო და ააშენო იმისთვის, რომ მე მისგან გათავისუფლება შეძლო. ამიტომ საკუთარ თავზე ორიენტაცია ეს არის ჯანსაღი და თუ ამაში რაღაც ხელს გიშლის, საკვლევია და საინტერესოა, იმიტომ რომ ხო რაღაცა შეიძლება რაღაცა დაჯერება ედგას უკან. მათ შორის ის რომ ეს არ არის სწორი, ცუდი ვიქნები, სირცხვილია და ასე შემდეგ. რაც ბავშვობიდან მოდის ხოლმე. და ხშირად ეს დაჯერებები მარტო იმიტომ კი არ მოდის, რომ რაღაცა მაგალითად შენიშვნებს მაძლევდნენ მე თვითონ. მაგალითის ძალით ვსწავლობთ ამას. მე რო უყურებდი, რომ დედა ჩემი და დედა ჩემი არის ამის ძალიან კარგი მაგალითი. ზუსტად. როცა რაღაცას აკეთებდა, მახსოვს მეგობრებთან ერთად რომ მიდიოდა თქვათ გასართობად, სახლში იგივე საჭმელი უნდა მოეტანა, რასაც თვითონ ჭამდა, იმიტომ რომ რაღაცნაირად ჩვენზე მეტი რო ქონოდა ამის უფლებას არაფერში არ აძლევდა თავისთავს. აი რაღაცნაირად ესეთი დაჯერება ქონდა. იმის თქმა მინდა რომ მაგალითს რო უყურებ, ეს მაგალითიც გადმოდის. ფიქრობ რომ სხვანაირად, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითის ძალითაც ვსწავლობთ. და მნიშვნელოვანია, რომ საკუთარ თავზე ორიენტაცია შეგვეძლოს, ჯანსაღი საზღვრების დაწესება, უარის თქმა, რატომ? იმიტომ რომ ყოველთვის როცა ამბობ უარს, ამით კი ისეუბნები შენს თავს და ეგ ადვილი არ არის. ხანდახან ეგ უფრო რთულია.
ხო, იმიტომ რომ სხებზე პასუხისმგებლობით აღებით ყველაზე რთულს გაურბივართ სინამდვილეში, ეს ახლა ცოტა მწარე სიმართლე არის რაღაცა. ნამდვილად ესე, აი ზუსტად ეგრე არის, აი ზუსტად. ამიტომ, მოკლედ, ამასთანაც არის დაკავშირებული საკუთარი თავის სიყვარულთან იმ ჭრილში, რომ არ მგონია ჩემი თავი იმდენად მნიშვნელოვნად, რომ გავაკეთო ჩემს თავზე ორიენტაცია. და ზუსტად ამას გულისხმობდი, აი მართლა ჩემს სიტყვებს თუ რა ვიცი, ჩემს გულში ზიხარ თუ აი არ ვიცი, მე ძალიან მიხარია რომ თანხმად რა გვაქვს, იმდენად ჩემთვის ახლა ძალიან აბსოლუტურად გასაგებია რას ამბობ, კიდევაც ვახსენე იმ მეორე სტორიში, რომ ეგ ვიგულისხმა მაგის თქმა მინდა რომ პასუხისმგებლობა პირველ რიგში ჩვენ რომ ვიბადებით გვაქვს ჩვენი თავის მიმართ, ხო? მე მეტი სხვა რამეზე პასუხისმგებელი იმ დონეზე ვერ ვიქნები, იმიტომ რომ მე ხომ ყოვლისშემძლე არა ვარ, შვილის მიმართაც კი ვერ ვიქნები ისეთი პასუხისმგებლობის მქონე, იმიტომ რომ ელემენტარულად რაც არ უნდა დიდი სურვილი მქონდეს, არ ძალმიც რომ აკონტროლო ყველაფერი ისე რომ მას ისე გავუკეთო ყველაფერი, როგორც მე მინდა და მას უნდა, ხო, ელემენტარულად. და ასეთი ყოვლის შემძლეობა შეიძლება ასე ითქვას, უფრო მეტად თუ კი ვინმეს მიმართ საკუთარი თავის მიმართ, ხო? და პირველი ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა რომ განვავითარო, გავზარდო და გავხადო უკეთესი არის საკუთარი თავი. მე ესე მესმის და აუცილებლად მინდა ამ უკეთესად გახდო მის ხსენებისას ვახსენო ისიც რამოდენიმე მომწერა არასწორად გაიგოს შეიძლება ბევრმაო, აი დავუშვათ, როდესაც მიმართავენ პლასტიკურ ქირურგიას, მაინც ხომ არ წაახალისებს თქვენი მესიჯით ასეთ რამესო. ეს აბსოლუტურად სხვა რაღაცა არის და საკუთარი თავის ოდნავ, აი გაუმჯობ უკეთესი ვერსიად გარდაქმნაში აბსოლუტურად სხვა რამე ვიგულისხმობ პიროვნულის და პირველ რიგში და ვიზუალურად გაუმჯობესება უბრალოდ არა ესეთი უხეში ჩარებებით. თუმცა ამასაც ალბათ აქვს არსებობის უფლება თუ კი ადამიანს ეს რაღაცაში არ ვიცი უშლის ხალხს, თუმცა ეს არ მიგულისხმია ცალსახად ამის თქმა მინდა რა. არის მან ერთი კითხვა, რითიც შეიძლება ეს გადავამოწმოთ რაღაცნაირად ჩვენს თავთან, ხო? რისთვის ვაკეთებ ამას? თუნდაც არ ვიცი, მე ზოგადად რადიკალური არც მოწოდებების მომხრე ვარ და არც იმიტომ რომ ჩვენ თვითონ წვიტავთ, ხო? და ადამიანს აქვს არჩევანის თავისუფლება და თუ მას რაღაცის გაკეთება უნდა გააკეთოს, მაგრამ ცნობიერი არჩევანი არის აქ მნიშვნელოვანი, გეთანხმები აბსოლუტურად, რომ ანუ მე თუ მინდა რაღაცის გაკეთება, რისთვის მინდა ამის გაკეთება, ხო? რა დგას ამის უკან? და პლასტიკური ოპერაციების შემთხვევაში და მსგავსი გადაწყვეტები, როცა აქვთ ხოლმე ადამიანებს, ძალიან ხშირად უსვავ ამ კითხვას, რომ აი წარმოიდგინე, გაიღვიძე და არავინ აღარ დაგვხვდა დედამიწაზე, ხარ მარტო. გააკეთებ მაინც ამას. ხო, ძალიან კარგი ტესტია. ანუ ეს აძლევს პასუხს შინაგანიდან მომდინარეობს თუ ამ გარეხმაურიდან მომდინარეობს ეს გაწყვეტილება. და ხშირად ესეც რო ვთქვათ, ეხლა ღიად ხშირად თუ არა ყველა შემთხვევაში ალბათ ესე ვიტყოდი, რომ ხშირად ეს ცვლილება, იმიტომ რომ ნახე სხეულისთვის ეს არ არის კომფორტული, ხო? ნებისმიერ ეს ჩემთვის არის საკუთარი თავის არსიყვარული. ხო, თუმცა ცუდად გამიგებთ, მაგრამ მე ასე ვიგებ, ამას ასე ვთარგმნი, იმიტომ რომ მე ვერ თუ ძალიან ესეთი მტკივნეული რაღაც არის და მაინც ვერ ვიღებ, აი რაღაცა ძალიან ესეთი სუბიექტურად მაქვს ამოჩემებული ერთი რამე, ნუ მაგასაც ამასაც ალბათ აქვს არსებობის უფლება, რა თქმა უნდა, ჩვენ ხო მართლა ვერ მოვუწოდებთ ვერაფისკენ, მაგრამ აი ის ისტერიად ქცეული, მოდი ვიტყვი ასე, ძალიან ზედმეტი ესთეტიური ჩარევა საკუთარ სხეულზე მე ცოტა აქეთკენ მიმყავს რა რომ ეს არის არსიყვარული საკუთარ თავის. თუმცა ის ძალიან ინდივიდუალურია, მთავარი არის არჩევანი გაკეთდეს ცნობიერად, იმიტომ რომ ეგეთი кейსებიც მქონია, რომ ადამიანმა გააკეთა ეს პლასტიკური ჩარევა და მნიშვნელოვნად შეიცვალა მისი მდგომარეობა. იმიტომ რომ რაღაცა ის ცვლილებამ გააძლიერა. მოკლედ იმის თქმა მინდა რომ გააზრებულად გააკეთოს ეს არჩევანი და არა ბრმად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მე თუ მოვექცევი გავლენის ქვეშ ნახე ეს პლასტიკური ჩარევაც რო გავაკეთო, ამით ჩემი შინაგანი მდგომარეობა ხომ არ შეიცვლება. შესაბამისად თუ შინაგანად ვიღაცას ვედრები, ეს რაღაცას გაშარჟებული ვიდეოც არის, ხან მკერდი არ მომწონს, მერე ცხვირი არ მომწონს, მერე თმებია, სულ რაღაც არ მომწონს. სანამ ეს არ აივსება შიგნიდან, ხო ეს თასი, მაგრამ
თუ მიუხედავად ამის, აი ძალიან მინდა რომ რაღაც გავაკეთო რა, აი მჭირდება ეს ჩემთვის მნიშვნელოვანია, კი ბატონო, ცნობიერად გავაკეთო უბრალოდ ეს არჩევანი, იმიტომ რომ მარტო გარეგნული ჩარევით შინაგანი მდგომარეობა არ იცვლება, ამის თქმა მინდა და თითოეულ ადამიანს თავისი ჩვენს ხელზე ყველა ჩვენ თვითონ ვართ პასუხისმგებლები. თუ ვიღაცას ეს და როგორც ვიცით, კარგი სპეციალისტები და კარგი პლასტიკური ქირურგები ამას ამოწმებენ პირველ რიგში და მათი ამოცანა არ არის. იმედია რომ ასე უნდა იყოს, უმეტესად მეც ამის იმედი მაქვს, იმიტომ რომ ხო გააზრებული გადაწყვეტილება არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მათ შორის ისე საკუთარ თავის სიყვარულს რო დაუბრუნდე, ხო? აი ძალიან მარტივი არის, მაგრამ როგორ აი ყოველდღიურობაში და ეგეთი ერთი სავარჯიშო მაქვს სხვათა შორის და ვიდეოშიც მქონდა ერთგან მე მგონი ნახსენები, რაღაცა როცა არ გამოგივიდა შეგეშალა, რა სიტყვებს შინაგანი დიალოგი რა გაქვს. აი როცა რაღაცა არ გამოგდის, ან გეშლება, რა ფიქრები მოგდის შენს თავში და წერთ ხოლმე ამას. წერილის სახით წერთ. და მე თავაზობ, რომ წადი ეხლა ეს და წაუკითხე იმ ადამიანს, ვინც ძალიან გიყვარს, ოჯახის წევრს, დედას, მამას, დას, მას, მეუღლეს, შვილს წაუკითხე თუ შვილი ყავს. და არის ხოლმე ესეთი შეშფოთებული ემოცია, რომ როგორ წაუკითხო ეხლა ამას რანაირად. თუ ვერ წაუკითხავ იმას, ვინც ძალიან გიყვარს, შენს თავს რატო ეუბნები? ხო, ეს შინაგანი დიალოგი არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა ფიქრები მაქვს, რა შინაგანი დიალოგი მაქვს ჩემს თავთან მიმართებაში. მოსამართლეს ვეძახით ხოლმე ამას, ეს მოსამართლის პორტრეტს ვადგენთ რაღაცნაირად, იმიტომ რომ აი ეს ფიქრები საიდანღაც მოდის, სადღაც დედამ მითხრა, სადღაც ბებომ, სადღაც მასწავლებელმა, სადღაც მამამ, ეს რაღაცა კრიტიკის ფიქრები და ეხლა რაღაცა რო არ გამოვიდა, ეგრევე იწყება, ირთვება. მიუხედავად იმისა, რომ ეხლა შეიძლება არც არავინ არ გაკრიტიკებს გარედან, მაგრამ შენს თავს არ ტექსტები შიგნით გააქვს. ეს ტექსტები შიგნით არის და გაპატარავებს, ხო, ანუ საკუთარი თავის სიყვარულს ეტავს. კითხვა მაქვს აქვე რა. მე ამას ვამბობ ხოლმე ყველა ჩემი მასტერკლასის თუ კონსულტაციის წინ და დასაწყისშივე და შენი აზრიც მინდა და შენი სიტყვებით, შენი ტუჩებიდან მინდა ყველაფრის გაგება, ასე ვთქვათ, ქართულად ცოტა სულ დაჭერს. ანუ რა სადამდე მივყავართ დროის გარკვეული მონაკვეთის გამგზობით მონაკვეთში თვითსაყვედურს. ჩვენი თვით შეფასებაზე მოქმედებს პირდაპირ, რა თქმა უნდა, და ნელ-ნელა აი რო წარმოვიდგინო ჩვენი თავის სიყვარულის ჭიქა, მოკლედ თუ ჭიქას უთან მიდგას და ძალიან ბევრი მაგალითი მაქვს ხოლმე ამ ჭიქაზე რა. აი ჩვენი თავის სიყვარული არის, ეს სიყვარულით არის სავსე ეს ჭიქა. რამდენი ნეგატივიც უთხარი შენს თავს, იმდენი ერთი კოვზით ამოიღე და გადაასხი სადღაც წყალი. ანუ სიყვარულის გამცვლით ჩვენს თავს რამდენი ნეგატიური ფიქრი და თვითკრიტიკა დავატრიალე ჩვენს თავში. ყველაფერი, რაც და არ მომერიდება ამის თქმა, იმიტომ რომ ჩემი აზრი არ არის, ბევრი მეცნიერის აზრი არის, რომელსაც ვეთანხმები, ყველაფერი, რაც ცუდად გაგრძნობინებს თავს, შენი არ არის. და სიყვარულს რაც უდგება წინ, ანუ შენი თავის სიყვარულს რაც ხელს უშლის, ეს შენი არ არის. შესაბამისად ეს ფიქრებით რაღაცა ნეგატიური უარყოფითი შეფასებები ხშირად მithქვამს ხოლმე, რომ მოусმინე აი ამ ფიქრს, როცა რაღაცას აკრიტიკებ, ვისი ხმა აქვს? ხანდახან რომელიღაც ადამიანის ხმა აქვს, ხო? რომელიც შეიძლება ბავშვობიდან მაქვს. მახსოვს ჩემ ერთ-ერთ ძალიან ისეთ ძალიან საინტერესო ადამიანს. ასეთი რამებიც ხდება. კი. ძალიან ერთ-ერთ საინტერესო ადამიანს ქონდა, აი ხშირად ამბობდა ხოლმე, რომ აი რა დებილი ვარ და არის უჭკვიანესი, ოღონდ ძალიან ჭკვიანი ადამიანი არის და შევატყე რამდენჯერმე საუბრის დროს რაღაცას ვაკეთებ და ვაიმე რა დებილი ვარ, აი პატარა შეცდომაზეც ხმამაღლაც იძახდა. ხო. გამიკვირდა და ვეუბნები, რომ ნინო უჭკვიანესი ადამიანი ხარ და რატო იძახი ამას შენს თავთან და ეხა შენთანო მაინცო ისე რასაც ფიქრობ, უცებ ხმამაღლა ვთქვიო და რატო ფიქრობ ამას, რომ დებილი ხარ ან სულელი ხარ და მოკლედ რომ ჩავედით ბებია ეუბნებოდა ხოლმე პატარაობაში. აი ამ ფრაზით რაღაცა რომ შეეშლებოდა, ოღონდ ძალიან სიყვარულით მეუბნებოდაო ამასო. თან კაცრათაც არ ეუბნებოდა, არის ზოგი რომ კაცრად ეუბნება და პირდაპირ ეს კიდე უფრო ღრმად ჩადის, მაგრამ ამ შემთხვევაში ესეც კიდე პატარა რაღაცა როგორც კი შეეშლებოდა, ესეთი დიალოგი ქონდა ძალიან ჭკვიან ადამიანს თავის თავთან. როგორც კი ეს დაიჭირე, აი ძალიან მნიშვნელოვანია რომ როგორც კი ეგ დაიჭირე,
ჩემ ერთ კოლეგას მეგობარს აქვს ეგეთი პრაქტიკა ძალიან მომწონს და მეც ვიყენებ ხოლმე. უფს მაინც კარგი გოგო ვარ, ის იძახის. რაღაცა შეგეშალა ან დაიჭირე, რომ უარყოფითად ელაპარაკები შენს თავს. იქვე უთხარი, რომ მაინც კარგი ვარ, არა უშავს. ანუ ამ პროცესთან, ამ მდგომარეობასთან სხვადასხვანაირად მუშაობთ ხოლმე და ერთ-ერთი არის ეგ, რომ იქვე დავაკორექტიროთ. ანუ მოვიდა რაღაცა ნეგატიური ფიქრი, დაახვედრე პოზიტიური. უკაცრავად კითხვა მაქვს, შეგიძლიათ ვაკეთებ რამე არა ჯანსაღი ხო არ არის? პირიქით. მირეში. ეს კომპლიმენტს გეტყვი, ეს შინაგანად, ეს თემები შენთან რო რეზონირებს და ზოგადად ერთი უცნაური რაღაც არის ხშირად მწერენ ხოლმე, რომ აი როგორ ზუსტად ამბობ, მე ზუსტად ეგრე ვფიქრობ, ახალს არაფერს არ ვამბობ, ანუ რეალურად ახალს არ ვიძახი არაფერს, ეს ეხლა მე რასაც ვლაპარაკობ, ყველამ ვიცით, თითოეულმა ჩვენთაგანმა ვიცით. სადღაც დაგვავიწყდა, სადღაც ინტუიციურად ხვდებით და შეიძლება ზუსტად სახელს ვერ ვარქმევდეთ, ამიტომ არის რომ რეზონანსში მოვდივართ ერთმანეთთან რა, ის არ არის რაღაცა ისეთი, რასაც ახლა მე მივხვდი მაგალითად, არა, ანუ ეს არის რაც თითოეულმა ჩვენთაგანმა ვიცით და ეგ არის ზუსტად მნიშვნელოვანი, რომ აღმოვაჩინოთ კარგად, დავარქვათ სახელი, იმიტომ რომ როგორც კი საკუთარ თავთან კონტაქტს ვიწყებთ, აი ესეთი ადამიანები და თვითგამომხატველი ავთენტურობას ვეძახით ხოლმე ამას, ხო? ანუ ვინც ხარ, როცა ამას გამოხატავ. ძალიან სასიამოვნოა ესეთ ადამიანებთან ურთიერთობა. თუ ერთხელ მაინც მოხვედრილ ხარ ესეთი ადამიანის სივრცეში და ალბათ გქონია, ხო, ყველა შემთხვევა, აი ეს ავთენტური ბუნებრივი ადამიანები რო არიან და ეს გამოდიხარ ხასიათშიც კი, ჩაცმაშიც, ქცევაშიც და ყველაფერს ძალიან სასიამოვნოა, იმიტომ რომ ის არის რაც არის. ზუსტად. და ამასთან არის ეს დაკავშირებული, მოკლედ. ამიტომ შემთხვევით არ მოდის, იცი ისედაც. არა, იცი რა მიხარია მე, რომ ეს ყველაფერი მე რო ვიცი, საკუთარი მიხვედრით და რასაც ამას ჩემ სფეროში ქალბატონებს ვასწავლი, გასაგებია ახლა რომ სადღაც ახლა ხელოვნურად არ მოდის, ხო, საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე ვამბობ და მიხარია რომ შენს მიდასტურებ ამ ყველაფერს და აი ჩემო მაყურებელო ფაქტი აგერ არის. იცი რა არის, საერთოდ ერთ რაღაცასაც ვიტყვი. ჯერჯერობით არ არის ჩვენთან ეს კულტურა, ნუ ჩაცმის კულტურა სულ იყო და არაერთ ევროპულ ქვეყანას არ ჩამოუვარდებით ჩვენი ამ ტრადიციებით შეიძლება ითქვას და ზოგადად გემოვნებით და ამ სფეროში ჩვენი კრეატიულობით. მაგრამ აი ეს კულტურა რომ ამ მიმართულებით განვითარება ქალს შეიძლება სჭირდებოდეს რაღაცა დამატებითი ტრენინგით, ვიღაცის დახმარებით და შემდეგ ეს არ გვაქვს და ცოტა არასერიოზულად აღიქვავდნენ ხოლმე თავიდან ჩემს ბლოგს და ჩაცმა გახდა და რაღაცა და მე ნელ-ნელა მოვახერხე ალბათ ის რომ აი ეს სიღრმეებიც დავინახეთ, აღმოვაჩინეთ რომ ესეც არის ჩვენი თვით გამოხატვა, რომ არის ეს ხო ვიცით, მაგრამ საკუთარი თავის პოვნასთან დაკავშირებული და აი ამ საკუთარ თავთან კომფორტი რო დაიჭირო ადამიანმა, ეს არის შენი საკუთარი სტილის პოვნა და აი შენს როგორც თევზი წყალშიო რო იტყვიან, ხო, როდესაც ესე გრძნობ თავს იმაში, როგორადაც გხედავენ, ხო, იმიტომ რომ რაც არ უნდა კარგად ეცვას ადამიანს, ხო? აი დავუშვათ არის ხოლმე შეხვედრაზე მოდიან, ან ჩემთან მოდიან პირველად, ან შენთან მოდიან პირველად, აუცილებლად ყველას ეთყობა, ის იმ ტანსაცმელში ცხოვრობს და ის არის მისი მეორე კანი, თუ ის არის თავი აქ გაყოფილი რაღაც ლამაზ ლუკში, ხო? ეს არ არის უკვე ავთენტურობა, ხო, რაც შენ ახსენე, ანუ ეს არის ზუსტად დანახვადი. ჩვენ შეიძლება ვერ მივხვდეთ რა გვიშლის ხელს ამ ადამიანის პოზიტიურად აღქმაში თუნდაც, ხო, მაგრამ ჩვენ ამას აუცილებლად ვატყობთ, ხო? აი, თუნდაც აი ამ ჭრილში მე სულ ჩემი პარალელებით ვარ მოკლედ წარმოდგენილი. და არის დაკავშირებული და ძალიან კარგია რომ მაგას ინტუიციურად გრძნობ, იმიტომ რომ ზოგადად ჩვენს თავთან სხვადასხვა კარით მივდივართ ხოლმე. ხო, ანუ ეს შეიძლება იყოს ხანდახან არის ადამიანები, აი მშობლებთან, უბრალოდ შვილებთან უნდათ ხოლმე, აი შვილი უნდა რომ კარგად ყავდეს, ბედნიერი ყავდეს და ამიტომ მოდიან მაგალითად და ამიტომ იწყებენ საკუთარ თავზე მუშაობას, იმიტომ რომ ყოველთვის ეუბნები
შვილებს დაანებეთ თავი, ჯერ საკუთარ თავზე უნდა ვიმუშაოთ, იმიტომ რომ მაინც ხალბატონები არიან 1-2 მახსენდება, ვინც იცი რატო იყო ჩემთან, რომ შულს მინდა რომ მოვწონდე და ვეგონო მოდურიო და თან ერიდებათ ამის თქმა, რომ ამისთვის მათ რაღაცა გააკეთეს, აი რაღაცა ახალი შეიმეცნეს, ვიღაცას დახმარებას თხოვეს, თან მალავენ და თან უნდათ, რომ აი მათი უპირველესი მოთხოვნა რომ ეკითხები, აი რა გინდა, რომ აი შულს მოვწონდე, აი ამ ასეთ რაღაცაზე ძალიან მიჩუქდება გული, აი ძალიან ისეთი არის ხო, როგორი არის წარდგინე ხა ხალი. სხვადასხვა კარით ხვდებით რა და ძალიან ბუნებრივი არის, ვისთანაც რა მოდის რეზონანსში, ვიღაცა ხვდება, იმიტომ რომ რაღაცა გაუჭირდა, ვიღაცა იმიტომ რომ კარგად ჩაცმა უნდა და ამით აღმოაჩენს, რომ ავთენტური ნეტა რეალურად მე რა მინდა, ხო? ანუ ესეც ძალიან კარგი კარია, ამის თქმა მინდა და მინდა დაგაფასო ამისთვის, იმიტომ რომ შენ რეალურად ამ კარიდან შემოყავს ადამიანები ავთენტურობისკენ, ხო? იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეგ არის რაღაცნაირი მოგზაურობა, რაც ყველამ ჩვენ უნდა გავიაროთ. ჩვენ თავის აღმოჩენის, იმიტომ რომ ყველაზე დიდი საჩუქარი, ესე მგონია, რაც შეიძლება მოუტანო, როგორც სამყაროს, ისე გარშემო მყოფებს, არის შენი თავი გამოავლინო ისეთი, როგორიც ხარ. და ხო, ყველაზე საუკეთესო გამოვლინებით ალბათ. კი, საუკეთესო გამოვლინებით და რომელი კარიდან ყველა ადამიანი არის კეთილი და ყველა ადამიანი არის დადებითი. მე ამაში მჯერა 100%-ით, აი 100%-ით დარწმუნებით ვამბობ ამას. უბრალოდ ხანდახან ადამიანები ცოტა ბოროტდებით, ზოგი ცოტა ბოღმა ადამიანი ხდებით, ზოგი ეს მომდინარეობს ისევ და ისევ, აი შენ რო თქვი რომ ესე გველაგება რაღაცეებიო, აი ზუსტად აქედან ინტერესო ახსნა, გინდა გითხრა. ამიტომ რომ ძალიან დიდი ხანი ვფიქრობდი ამ თემაზე, რატომ არიან ადამიანები ბოროტები. აი რა ბოროტებს ადამიანს. ბოროტება რეალურად არის სიყვარულის დანაკლისი. კი, აბსოლუტურად ეკლია. იმიტომ რომ ეს ორივე ენერგია არსებობს და ესეც ნორმალურია, სიკეთეც და ბოროტებაც მთავარი არის, რომელს გამოყვებავ და გაზრდი შენს თავში და ძალიან ხშირად, იმიტომ რომ რაღაცა დანაკლისებზე შეიძლება აშენდეს ადამიანი, იმიტომ რომ სხვადასხვა გარემოებების და გამო რეალურად სიყვარულის დანაკლისია ხოლმე და მოკლედ ესეც ძალიან დიდი და საინტერესო თემა. ეხლა აქეთ აღარ გადავცურავ, რომ ისედაც ბევრი ვილაპარაკეთ. ჩვენ ორი კითხვა მოვისმინეთ შენი აი ტესტის ფარგლებში და დასრულდა ამითი? მე მაქვს 10 კითხვა და მოდი მე შეგვიძლია სტორებში ხوار გაუზიაროთ ადამიანებს ჩაგიდებდა. რა ძალიან საინტერესოა. მეგობრებო, 10 კითხვა არსებობს თურმე, რომელზეც პასუხიც ჩვენ მიგვახვედრებს რამდენად რადონეზე ვართ ამ საკუთარი თავის სიყვარულში, ესე ვთქვათ, ხო? ძალიან დიდი მადლობა, ესეთი კარგი კომპლიმენტები მოდის და ჩართული არის ჩვენი აუდიტორია. თუ გნებავთ ერთი კითხვაც, შეგვიძლია გავაჟღეროთ და დაუტოვოთ საფიქრელად მაყურებელს და დანარჩენი მერე თუ ჩვენ რაღაცნაირად შემოვახერხებთ, იქნებ მართლა სტორებში ჩავერთოთ ერთმანეთს და გავცვალოთ ეს აზრები და აუდიტორიებიც. ვხედავ, რომ შენს ძალიან აქტიური, კარგი ქალბატონები გიყურებენ. კი, აუცილებლად. მემებო, თქვენც ხომ ხართ ჩვენთან, აბა, რაღაცა ესეთი მინაბულები გისმენენ ყველანი. ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი გვისმენს და შემთხვევით არ გვისმენთ, როგორც წესი. აი ეს რეზონანსის ძალა ძალიან მოქმედებს ხოლმე და ხო, ალბათ, რასაც ვიტყოდი და დავტოვებდით საფიქრალად, იმიტომ რომ ეს თემაც ხშირად შემხვედრია ხოლმე და არის საკუთარ თავის სიყვარულთან კავშირში, რამდენად კომფორტულად და კარგად ვგრძნობ თავს, როცა ვარ მარტო, ჩემს თავთან. და რისი გაკეთება მინდება ამ დროს, ხო? და ესეც ძალიან კარგი საზომი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ არის, რომ მარტო ხარ სახლში და შენი თავისთვის ნიავიც გვიერთდება, კარგია. შენი თავისთვის ვცდილობ, რომ გამოიყურებოდე კარგად და ეს ადგილდება, რომ ამას არავისთვის არ აკეთებ. რამდენად კარგად და კომფორტულად ხარ, როცა მარტო ხარ და რამდენად გამოყოფ ხოლმე დროს შენ თავთან ყოფნისთვის. ზოგ ადამიანს უბრალოდ არ შეუძლია, ძალიან უჭირს. რომ სადღაც ან საქმეს გააკეთებს, ან გაიქცევა გაერთობა სადღაც, ან ოღონდ საკუთარ თავთან მარტო არ დაჩეს, იმიტომ რომ ისევ ის რაღაცა პროცესები იწყება, რა ხმის მოსმენაც არ არის ხოლმე ადვილი, მარტო როცა ვარ და ესეც რაღაცა შეიძლება მაგანაც რაღაც მიგვანიშნოს, მოკლედ.
მოკლედ, ესე იგი საფიქრელი კიდევ ერთი კითხვა გაჟღერდა. უბრალოდ მინდა შეჯამებასავით ვთქვათ, რომ და აუცილებლად გავაცნო შენი თავი და გავეცნოთ ერთმანეთის აუდიტორიას, გვანცა როგორც დავადგინე ახლა თუნდაც საუბრით, გაქვს ესეთი სესიები ხო ადამიანებთან, სადაც ესეთ რაღაცებში შედიხარ და ხელებს იქ გვიფათურებ და დაგვილაგებ ხო? რაღაცებს თავთავის კუთხეში და მე ესე შუქს აგვინთებ ხო იქ შიგნით და რაღაცა ძალიან საინტერესო იქნება ალბათ და მეც ჩემი მხრივ რაღაც მსგავს ვაკეთებ, ოღონდ კარადიდან ყოფს ხელს თუ შეიძლება ითქვას. მაგ მიმართულებით და დაახლოებით მაკეთკენ მივდივართ ჩვენც, იმიტომ რომ თუ არ გვაქვს ეს საკუთარ თავთან ჰარმონია, თუ საკუთარ თავი არ გვიყვარს, კარგ ჭრილში, კარგი გაგებით, კარგი ჯანსაღი ეგოიზმი არ გაგვაჩნია, ჩვენ აუცილებლად ვერ მოვახერხებთ ხო იგივე სიყვარული თუნდაც უწილადოთ იმ ადამიანებს, ვინც გვერდით ყავს, ან იმ ადამიანებს, ვისაც ეს სიყვარული აკლიათ და არ არიან ძალიან კეთილები. ხო, ჩემი რაღაცნაირი რწმენა არის, ყველა ადამიანი შინაგანად კეთილია და ჩვენი მისია, როგორც შევდგე, არის საკუთარი თავის პოვნა ალბათ და სხვების დახმარება. აი, რაღაცნაირად მგონია, რომ აი, არ ვიცი, ესეც ხასიათის ტიპებზე არის ალბათ. მე ასე მგონია, რომ რითიც შეგვიძლია, თუ შეგვიძლია, ისე რომ საკუთარი თავი არ დავაზარალოთ და პლუს ანუ საკუთარი თავს დავეხმაროთ და სხვასაც დავეხმაროთ, ეს არის იდეალური მოცემულობა ალბათ და ძალიან დიდი მადლობა შენ იმ საქმისთვის, რასაც აკეთებ პირველ რიგში და იმისთვის, რომ დღეს ჩვენი ლაივის სტუმარი იყავი. მადლობა შენც და ერთი შეჯამების სახით, რასაც ვიტყვი, ხუმრობით ვამბობ ხოლმე და ხშირად დამიწყია პროგრამა ამით და ძალიან საინტერესო ლინკი არის, რას აკეთებ შენ და ამ შემთხვევაში რას ვაკეთებ მე პროფესიულად. როცა ცხოვრების დაალაგებას იწყებ, ძალიან მნიშვნელოვანია შეხედო გარდერობს, ვამბობ ხოლმე. და დავალებაც არის ერთ-ერთი, რომ მოაწესრიგე გარდერობი. რა თქმა უნდა, იქ მე არ შევდივარ დეტალებში, მაგრამ ძალიან ბევრ რაღაცას გვეუბნება ჩვენი გარდერობი ჩვენს ცხოვრებაზე. მაჩვენე თალის გარდერობი, ხوارი გამოთქვა მაჩვენე ვინა შენ მეგობარი, მაჩვენე ვინა როგორია შენი გარდერობი და ზუსტად გეტყვი. როგორ გიყვარს შენი თავი, როგორი სოციალური მდგომარეობა გაქვს და ოჯახში როგორ გიჭირავს დაალაგებული ცხოვრება. ხშირად ეხა გულწრფელად რო ვთქვა, შეიძლება ყველაფერი იყოს მოწესრიგება, გარდერობი ხანდახან მაინც ისია ხოლმე რა, იმიტომ რომ ბევრი ვერ ხედავს, მაგრამ იქ არის რეალური ჭეშმარიტება დამალული, იმიტომ რომ ბევრი ვერ ხედავს, შენია და შენ ხედავ, კარგად იცი, იმის არ იყოს ძილის წინ რო არის რამდენიმე წამი ყველამ ჩვენი თავი რო ვიცით, ხო, აი გარდერობს აქვს, აი ეს ძალიან კარგი ფსიქოლოგიური დატვირთვა მათ შორის და მადლობა მოკლედ იმისთვის, რასაც აკეთებ, იმიტომ რომ ინტუიციურად ეხმარები შენს ასე ადამიანებს, რომ რაღაცა სხვა სფეროებით დაალაგონ, იმიტომ რომ ის როცა დაალაგებულია, ეს სხვა რაღაცებზეც მოახდენს გავლენას და მიხარია, რომ ჩვენი ესეთი თანამშრომლობა შედგა. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, მიხარია რომ თქვენც მოგეწონათ ჩვენი ლაივი, აუცილებლად დაიდება ლაივის ჩანაწერი და იქაც შეგიძლიათ კითხვების სახით დაგვიწეროთ ან თქვენი მოსაზრებები, ან გვანცას მიმართოთ, ან მე მომართოთ და ჩვენ მე ყოველ შემთხვევაში და იმედი მაგ გვანცაც მოიცლის და აუცილებლად გიპასუხებთ, კომენტარებს დაგიტოვებთ. ძალიან დიდი მადლობა ყველას ამ საღამოსთვის, ღამე მშვიდობის. ღამე მშვიდობის.